ბათუმის თოჯინებისა და მოზარდ მაყურებელთა თეატრში დღეს პრემიერა შედგა. ტრადიციულ ფოლკლორულ მოტივებზე შექმნილი სპექტაკლის ისტორია ვირის ირგვლივ ვითარდება, რომელიც ამბიციების გამო ივიწყებს მეგობრებს და ცდილობს პირველობა მოიპოვოს. ამბიციური ვირის თავგადასავალს პატარა მაყურებლებთან ერთად ჩვენი ჟურნალისტი მარიამ ხაბაზი დაესწრო. ასე მხიარულად იწყება 4 მეგობრის თავგადასავალი. საბავშვო სპექტაკლი კახელი ვირის, რაჭველი დათვის, აჭარელი მელას და ქართლელი ტურის ისტორიას მოგვითხრობს. ისინი სახალხო ზეიმისთვის ემზადებიან, რომელიც სიცოცხლის ხის ირგვლივ უნდა გაიმართოს. ზეიმს განსაკუთრებულ ელფერ სალამურა თავისი ჯადოსნური საკრავით სცენს. ის წკრიალა ხმაზე ამ ქვეყნის სიძლიერის სიმბოლო სიცოცხლის სწორედ ამ ჯადოსნური საკრავის გამო ვირმა მეგობრობაზე მაღლა საკუთარი ამბიცია დააყენა. სალამურით ის სიცოცხლის ხის ხელში ჩაგდებას და სამყაროზე გაბატონებას გადაწყვეტს. ჩანაფიქრის განსახორციელებლად კი დევებს შეეკრება და სალამურას საკრავს მზაკვრულად წაართმევს. ამბიციური ვირი ასე ქვია სპექტაკლს, რომელიც ყოველს ღაპრის მსგავსად მეგობრობის გამარჯვებით დასრულდა. პატარებისთვის სპექტაკლის პრემიერა ბათუმის თოჯინებისა და მოზარდ მაყურებელთა თეატრში დღეს შედგა. დალი თედორაძის სცენარის მიხედვით სპექტაკლი რეჟისორმა კობა ფაცურიამ დადგა. სპექტაკლი უცხოელმა მაყურებელმა მეგობრობის ფესტივალზე 3 ივლისს ლვოვში უკვე ნახა. გვინდოდა რომ ჩვენი ფოლკლორული რაღაც წაგვეღო და ამის მიხედვით ჩვენმა დალი თედორაძემ შექმნა ესეთი კარგი პიესა, სადაც გამოყენებულია ჩვენი ხალხური სიმღერები, ცეკვები. ძალიან დიდი მოწონება დაიმსახურა უკრაინაში და დიდი იმედები გვაქვს, რომ აქაც ძალიან კარგად და თბილად მიიღებს მაყურებელი. საპრემიერო ჩვენებები ბათუმის თოჯინებისა და მოზარდ მაყურებელთა თეატრში ერთი კვირის განმავლობაში გაგრძელდება.